ჰააგაში ახალი სამსასოფლო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. პრესის თავისუფლების დღესთან დაკავშირებით არასამთავრობოები მედიაზე ზეწოლისა და ჟურნალისტების დაკავების ფაქტებს აპროტესტებენ. მესამე სექტორის წარმომადგენლებმა 2011 წლის 26 მაისს 12 ჟურნალისტის ცემა და ამავე წლის ზაფხულში ფოტორეპორტიორების ჯაშუშობის ბრალდებით დაკავება დაიხსენეს. აქციაზე სახელწოდებით „მე რეპორტიორი ვარ და არა ჯაშუში“ ხაზი დაესვა იმასაც, რომ 26 მაისს პოლიციელების მიერ ჟურნალისტების ცემისა და დაკავების ფაქტზე შედარდა საქმეთა სამინისტროს ადეკვატური რეაგირება არ ქონია. მედიის მხარდამჭერი არცია თეატრალიზებულ ხასიათს ატარებდა. მავთულ ხლართებში დახვეული ჟურნალ-გაზეთები იმის სიმბოლო დაჩვენეს, რომ მედია საქართველოში ხელისუფლების მხრიდან მუდმივ ზეწოლას განიცდის. გასულ კვირას გამოიცა ფრიდომ ჰაუსის დასკვნა მედიის თავისუფლებასთან დაკავშირებით. როგორც იცით, არც ისე სახარბიელო მდგომარეობა გვაქვს, ამიტომ ვფიქრობთ, რომ ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები, უფლებადამცველი ორგანიზაციები განსაკუთრებით, უნდა ვიყოთ უფრო მეტად აქტიურები იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოში მედიის თავისუფლების ხარისხი უფრო მეტად გაიზარდოს. ფასს უსვამთ გასული წლის ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენას, რაც ქართულ მედიაში ხდებოდა. ეს იყო ფოტორეპორტერების აბსოლუტურად ყოველგულად დაპატიმრება. ისინი ფაქტობრივად იყვნენ ამ ჩვენი დღევანდელი ხელისუფლების რაღაც გაურკვეველი ხუშტურების, ასე ვთქვათ, სხვერპლი. თავისუფალი პრესის მხარდაჭერის ორგანიზაციამ პრესის თავისუფლების დღესთან დაკავშირებით კვლევის პრეზენტაცია გამართა. დაირკვა, რომ თბილისში ჟურნალ-გაზეთების 95% საცალოდ იყიდება. ტირაჟის 5%-ი გამომწერები იღებენ. კვლევის დამკვეთ ორგანიზაციაში ამბობენ, რომ განვითარებულ ქვეყნებში პირიქით ხდება. პერიოდიკის რეალიზაციის ძირითად ნაწილს გამომწერების სეგმენტი წარმოადგენს. კვლევის თანახმად ასევე დადგინდა, რომ მსხვილი კომპანიები რეკლამის ძირითადად არა პრესაში, არამედ სატელევიზიო ეთერში ათავსებენ. პირველი რაც გამოიკვეთა, ეს არის კომუნიკაციის არარსებობა ბეჭდურ საშუალებებსა და სარეკლამო კომპანიებს შორის. რამე თუ თვითონ სარეკლამო კომპანიებს უკვე ფაქტიურად არც აქვთ ინფორმაცია, რომ მიაწოდოთ მათ ბენეფიციარებს თუ და მისცენ რჩევა და თუ სად უნდა განთავსდეს ესა თუ ის რეკლამა. პირველი ძალიან მნიშვნელოვანი ესა. მეორე ის, რომ ალბათ რაღაც ხარისხს უნდა მიექცეს ყურადღება. გუშინ ქუთაისში პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ განცხადებებს თბილისში ოპოზიციური პარტიები ეხმაურებიან. რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი თინეხი დაშელი საარტაშვილის საპრეზიდენტო ვადის ამოწორვაზე საუბრობს. ახალი მემარჯვენეები კი აცხადებენ, რომ მიხელ საარტაშვილმა ამ განცხადებით ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობის დარჩენაზე მიუთითა. სხვა საინტერესო თემებთან ერთად პრეზიდენტმა გუშინ საკუთარი სურვილიც გაახმაურა იმისთვის, რომ წყალტუბო ევროპაში ყველაზე მაგარ ადგილად არციო საარტაშვილი კიდევ რამდენიმე წელს ითხოვს. წყალტუბო ხთელ ყოფილ საბჭოთა კავშირში იყო ყველაზე მაგარი ადგილი. მე გაძლევთ გარანტიას, რომ მომეცით დამაცადეთ კიდე 2-3-4 წელი და ნახეთ თუ არ გავხდით მთელ ევროპაში ყველაზე მაგარ ადგილი. საინტერესო პასაჟია, როცა ეს მისთვის მახასიათებელი რიცხვებში ზრდა რო ემართება ხოლმე. 2-3-4 წელი დამაცადეთო და 2-3-4 წელი მას არ დარჩა, ყველაზე უფრო მისთვის უკეთეს შემთხვევაში 1 წელი დარჩა და ეს ეთქობა დაავიწყდა. ის თვლის, რომ მისი გუნდი, ანუ მართველი პარტია დარჩება ხელისუფლების სათავეში, აქედან გამომდინარე ის თვლის, რომ ისიც იქნება ამ პროცესების მონაწილე. ჩვენ ილუზორულად ვაკონტროლებდით აფხაზეთ საბჭოთა პერიოდში. სოხუმში პრაქტიკულად არის მოდა ქართული ენა. პრეზიდენტ სააკაშვილის ამ განცხადებას თბილისში პოლიტიკური განცხადებები მოყვა. ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის ლიდერი დავით ფაცაცია პრეზიდენტის ამ გამოთქმას დევნილებისთვის დიდ შეურაცხყოფად მიიჩნევს. კონფლიქტოლოგი კონსტანტინე ოთხმეზური კი მთავრობის არათანმიმდევრულ პოლიტიკას აკრიტიკებს. ჩვენ ილუზორულად ვაკონტროლებდით აფხაზეთ საბჭოთა პერიოდში, თორემ სოხუმში არის მოდა ქართული ენა. სოხუმზე აი მითხარით, გულზე ხელ დავიდეთ, რამდენი ქართული სიმღერა არის დაწერილი სოხუმზე? ყველა სიმღერა იყო დაწერილი ვერაზე, ვაკეზე, ავლაბარზე, ორთაჭალაზე. ქუთაისის კაი სიმღერები დაიწერა, სოხუმზე არ იწერებოდა. არ იყო ის საქართველოს შემადგენლობაში. გვაქვს რამოდენიმე სამშვიდობო გეგმა, რომელიც შეთავაზებული იქნა როგორც აფხაზეთის, თქვათ ისე ოსეთის დე ფაქტო ხელისუფლებებისადმი. თუმცა მეორეს მხრივ რა უმაგრებს ზურგს ამ დეკლარირებულ პოზიციებს, არ ჩანს. უпростоრად ჩანს ნათლად ის, რომ რეალური პრაგმატული პოლიტიკა ამას თან არსდევს. ეს არის ძალიან დიდი შეურაცხყოფა დევნილების. მეორე ზოგადად ეს არის ყველა ქართველის შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ასეთი ტექსტის განცხადებების გაკეთება, ეს არის ერთის ხრივ ქვეყნის წინააღმდეგ მოქმედება, მეორე ხრივ კიდე ერთხელ ხაზგასმა იმისა, რომ
რუსეთის პოლიტიკა დღესაც ძალადობს ხელისუფლებაზე და გავლენის ქვეშ იმყოფება სავარაუდოდ. რამდენიმე წუთის წინ ქართულმა სამართალდამცავებმა ჰააგაში იუველირის მკვლელობაში ეჭვმიტანილი სანდრო გრიგოლიას აღიარებითი ჩვენება გაავრცელეს. გრიგოლია საქართველოში ჰოლანდიის საელჩოს რუშინ მას შემდეგ ჩაბარდა, რაც მედიაში იუველირის გარდაცვალების ამბავი გავრცელდა. დაკავებული ჰოლანდიის მოქალაქეა მისი ერთტრადიციის დეტალებზე ჰოლანდიელი სამართალდამცავები ქართულ მხარესთან კონსულტაციებს უკვე აწარმოებენ. დაკავებულმა თავად მოითხოვა ჰააგაში დასამართლება. გრიგოლიების ოჯახი ჰოლანდიაში საცხოვრებლად 90-იან წლებში წავიდა. ზაფხულობით სანდრო თბილისში ბებიასთან და ბაბუასთან სტუმრად ჩამოდიოდა. ცხოვრობ 18 წელი ჰოლანდიაში. შემეკნა ფინანსური პრობლემები, ერთ დღეს გადავწყვიტე. მე და ჩემი მეგობარი რომ შევსულიყავით საყაჩაღოთ ოქროს მაღაზიაში. შევედით შიგნით. დახვდა გამყიდველი. წინააღმდეგობა გამოწია და შიშისგან გამივარდა ორი ტყვია. მიმდინარე წლის 2 მაისს სანდრო გრიგოლია გამოცხადა ჰოლანდიის საელჩოში, რის შემდეგაც იგი დაკავებული იქნა. კოალიცია არჩევნების თავისუფლებისთვის კონტროლის პალატას მმართველი გუნდის მიერ ორგანიზებული ღონისძიებების შესახებ ფინანსური ინფორმაციის გამოთხოვას და გამოქვეყნებას თხოვს. კოალიციის წევრების განცხადებით, ნაციონალური მოძრაობის მიერ პედაგოგებთან 5 და 20 აპრილს გამართული შეხვედრა პარტიულ და წინასაარჩევნო ხასიათს ატარებდა. როგორც ცნობილია, შეხვედრაზე მასწავლებლები მიკროავტობუსებით უფასოდ მიიყვანეს, შემდეგ კი ალაფურშეტით გაუმასპინძლდნენ. კოალიცია არჩევნების თავისუფლებისთვის ნათია მოგოლაძეს ამ ღონისძიებების შესწავლას და რეაგირებას თხოვს. შეხვედრაზე ბატონ მაგიგი უგულავა მიმართა შეხვედრის მონაწილეებს, რომელსაც წერილობით მიეწოდებინათ თხოვნები. ეს არის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის დარღვევა, იმიტომ რომ ნებისმიერი უფასო მომსახურების შეთავაზება პოლიტიკურ პარტიას ეკრძალება. მოვიტყობ კონტროლის პალატისაგან, რომ შესავლელი იქნას ეს ფაქტები და მან მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. თბილისში სამუშაო ვიზიტით იმყოფება ევროპარლამენტის დელეგაცია. საქართველოს პარლამენტში გამართული შეხვედრების შემდეგ დელეგაციის წარმომადგენლები ბიძინა ივანიშვილს და დავით უსუფაშვილს შეხვდნენ. საუბარი საქართველოში დაგეგმილ მომავალ არჩევნებსა და პოლიტიკურ ვითარებას შეეხო. დღეს საქართველოში იმყოფება ევროპარლამენტის დელეგაცია, რომლის ერთ-ერთმა წევრმა გადაწყვიტა ჩვენთან შეხვედრა, ბატონ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა. ჩვენ ვისაუბრეთ მომავალ არჩევნებზე, დემოკრატიაზე, ჩვენი კოალიციის წრაფვაზე ევროპული ინტეგრაციისკენ და შევთანხმდით ძალიან სერიოზულ თანამშრომლობაზე არჩევნებამდე და არჩევნების შემდგომაც. ჩვენ შევხვდით სტრასბურგში, სადაც დავით მომთხოვე დავხმარებოდი ქართულ სურვილს გაწევრიანებულიყო ნატოში. მინდა ვაღიარო, რომ ქართველი ხალხი ძალიან ახლოსაა ამ კოალიციასთან და ვიმედოვნებ საქართველოში ჩატარდება სამართლიანი, თავისუფალი არჩევნები და იქნება ნამდვილი დემოკრატია. საქართველოში შვეიცარიის კონფედერაციის ელჩი ქუთაისში კოალიცია ქართული ოცნების ოფისს ეწვია ელჩმა ორი დღის წინ მშვიდობიანი არციის დაშლის ამსახველი ვიდეო მასალანახა და მომხდარი შესახებ ინფორმაცია პირადად მიიღო. დღეს წინ ქუთაისში კოალიცია ქართული ოცნების მშვიდობიანი არცია წყლის ჭავლით დაშალეს. ამ წუთებში დამთავრდა შეხვედრა შვეიცარიის ელჩთან. შეხვედრაზე ბატონ ელჩს მივაწოდეთ ინფორმაცია ბოლო პერიოდში ქუთაისში ქართული ოცნების გარშემო განვითარებული მოვლენებზე. ვისაუბრეთ იმ კანონმდებლობებზე, რომელიც ხდება ხელისუფლების მხრიდან. ვისაუბრეთ იმ ტერორზე, დაშინებაზე, რომელსაც ხელისუფლება ახორციელებს. საქართველოს პრობლემა შეექმნება მაშინ, როდესაც ქვეყანაში თავისუფლება, არჩევანი, დემოკრატია და სხვა ღირებულებები ძალიან დაშორდება ევროპას. ზოგადად საქართველოს, როგორც სახელმწიფოს, უნდა კონდეს ინტერესი, რომ ეს ყველაფერი იყოს დაცული. თუ ვადარებ შვეიცარიას, ამ წუთისთვის დისტანცია საკმაოდ დიდია, რაც მესმის, ეს არ უნდა ხდებოდეს. ეს არ არის მისაღები. ლეიბორისტული პარტიის ერთ-ერთი წარმომადგენლის კახა ძარგანიას განცხადებით ერეკლე მეორეს ქუჩაზე მდებარე ქართული ოცნების ცენტრალური ოფისი ადრე შალვა ნათელაშვილის დასეკუთვნოდა. 2007 წლის თებერვალში კი ნინო ნათელაშვილის სხვა მაცხოვრებლებთან ერთად ჩენობიდან უკანონოდ გამოასახლეს. ლეიბორისტები აცხადებენ, რომ მათ ამ ფაქტის დამადასტურებელი მასალა აქვთ. მაშინვე აპირებდა ივანიშვილი პოლიტიკური ოპოზიციური მოედნის გასუფთავებას, თავარ კონკურენტად აღიქვავდა იგი შალვა ნათელაშვილს და პირველივე დარტყმები მან დაიწყო შალვა ნათელაშვილზე. თქვენ შეგიძლია მიბრძანდეთ ერეკლეს სამში მდებარე ტერიტორიაზე, სადაც ნაცვლად ნახავთ, რომ ქართული ოცნების მეოცნებე პარტიის ცენტრალური ოფისი არის გახსნილი.
ტერაქტების ორგანიზებაში მსჯავრდებულებს პროკურატურას საპროცესო შეთანხმებას თავაზობს ამ მოტივით დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მხარემ სასამართლო პროცესის გადადების შუამდგომლობა დააყენა. საპროცესო შეთანხმებას ორი მსჯავრდებული დათანხმდა. თანხის გადახდის შემთხვევაში გოდერძე არქანიას გაათავისუფლებენ, გული და არქანიასტი სასჯელს 8 წლამდე შეუმცირებენ. რაც ეხება დანარჩენ მსჯავრდებულებს, მამუკა შორნიას, დავით კერკუტიას და ჯონია ბულაძეს, მათ პატიმრობის ვადის 20 წლამდე შემცირებას დაპირდნენ, თითოეულ მათგანს 30-30 წელი ჰქონდა მისჭირი. სააპელაციო პროცესი 8 მაისს განახლდება. გადადებით ან გაჭიანურებასაც ჰქონდა ეს ადგილი, მაგრამ შეიძლება კიდევ არ არის გამორიცხული რაღაც პოზიცია იყოს შეჯერებული და აქედან გამომდინარე არ გამოურიცხავ საპროცესში თანხმობა გაუკეთდეს სხვებს და მე რაყოლბაია დარჩეს ისე. საპროცესში შეთანხმების პირობები არაკმაყოფილებს ჯავრდებულებს ძალიან უცნაურია დაწყებული ის 1 წლი და 7 თვიდან, რაც მე გითხარით, დამთავრებული 20 წლამდე, 22 წლამდე, აი ამ შუალედში სხვადასხვა ვადით შეესთავაზა საპროცესო შეთანხმების პირობები. სამხრეთ ოსეთის ყოფილი ავტონომიური ოლქის დროებითი ადმინისტრაციის ხელმძღვანელი დიმიტრი სანატოვი კატეგორიულად უარყოფს ცნობას იმის შესახებ, რომ ჟენევის მოლაპარაკებაში მონაწილეობა რუსეთში მყოფ ვლადიმერ სანატოვს მან შესთავაზა. მისი განცხადებით, ვლადიმერ სანატოვმა ეს ინფორმაცია თავად გაავრცელა და ის სიმართლეს არ შეესაბამება. დიმიტრი სანატოვმა ჟურნალისტების კითხვებს სააგენტო ივერონის პრესკლუბში უპასუხა. მისი განცხადებით, ქართული მხარე ჯერჯერობით არ განიხილავს ერგნეთის ბაზრობის აღდგენის საკითხს. ვლადიმერ სანატოვის განცხადებაზე, ჟენევის მოლაპარაკებების ჩართვაზე, ის თვილად იყო ის განცხადება, ჩვენთან არ იყო ეგეთი საუბარი, რომ მე შეგვთავაზე იმ გობას ეგეთი მუშაობა. ერგნეთის თემა, საერთოდ ერგნეთი არ არსებობს ახლა იმ თემაზე, რომ დავიწყოთ მუშაობა. ეთერში ახალი 3-ზე უმუშევართა კავშირის საინიციატივო ჯგუფმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სამემორანდუმო კითხვა დღეს დაარეგისტრირა. კითხვა დასახმების სამსახურის შექმნას, უმუშევართა ბაზის ჩამოყალიბებას და მათთვის შემწეობის დაცემას ეხება. თამარ იუვაშვილის თქმით, დროებითი დასახმებით პრობლემა არ გადაწყვეტება. არის საჭირო სისტემური მიდგომა, ანუ შეიქმნას დასახმების სამსახური, უმუშევართა აღრიცხვა მოხდეს, რეკვალიფიკაცია და აუცილებლად რაც მთავარია, შევიდეს ცვლილებები შრომის კოდექსში. ფინანსთა მინისტრი ივანე ჯავახიშვილი სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის სტუდენტებს შეხვდა. დიმიტრი გვინდაძემ სტუდენტებსა და პროფესორ მასწავლებლებს ეკონომიკის საკითხებზე საჯარო ლექცია წაუკითხა. ერთსაათიან შეხვედრაზე მინისტრმა ინფრასტრუქტურულ განვითარებაზე, ინვესტიციებზე, რეფორმებსა და ეკონომიკის ზრდის ტენდენციებზე ისაუბრა. ლექციის დასრულების შემდეგ სტუდენტებმა მინისტრს რამდენიმე კითხვა დაუსვეს. ეს არის სერია ინტერაქტიული დისკუსიების სტუდენტებთან და პროფესორ მასწავლებლებთან. საუბრობ იმაზე, თუ რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ საქართველოს თანმიმდევრულად, მაგრამ სწრაფად ოპერატიულად გადაიქცეს რეგიონის ლოჯისტიკურ, ეკონომიკურ, სავაჭრო და ფინანსურ ცენტრით. სტატისტიკური მონაცემები რაც იყო ჩვენები, ეს საქართველოს სტატისტიკის სამსახურის მიერ არის გამოქვეყნებული და ფიქრობ, რომ ობიექტურია საკმაოდ. სავაჭრო სამრეწველო პალატამ გოლდენის წევრის სტატუსის მქონე 10 კომპანია დააჯილდოვა. ეს კომპანიები პალატის სერვისებს გამოყენებისას შეღავათებით სარგებლობენ. სტატუსის მქონე კომპანიებს საშუალება აქვთ მონაწილეობა მიიღონ პალატის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებში. სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტმა კახაბაინდურაშვილმა მიმდინარე წლის პირველ ნახევარში პალატის ორგანიზებით გამართული მნიშვნელოვანი შეხვედრები, ფორუმები და საერთაშორისო ვიზიტები შეაჯამა. სტატუსი თვალისწინებს სხვადასხვა ტიპის პალატის სერვისებით უფასო სარგებლობას წლის განმავლობაში. ძირითადად ინტერესდებიან ის კომპანიები, რომლებსაც ჩვენი სერვისი მუდმივად აინტერესებდა, ბუნებრივია ამ სტატუსის მიღების შემთხვევაში ისინი თავისუფლდებიან ყოველგვარი დამატებით ხარჯების. კომპანიები სულ მოხარულია, ამით მიიღო გოლდენ სტატუსი საქართველოს სავაჭრო პალატისაგან. საქართველოს სავაჭრო პალატა ყოველთვის ედგა ბიზნესის გვერდით. მისი ფუნქცია ძალიან მნიშვნელოვანია, რამათუ დაუდგეს ბიზნეს გვერდში გააფართოვოს აქტიურობა როგორც საქართველოს ასევე საქართველოს საზღვრებს გარეთ. ახალგაზრდების დასაქმების მიზნით კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ ახალი რეფორმა გაატარა. საქართველოს მასშტაბით ათეულობით ახალგაზრდა მუზეუმ ნარძალებში ძეგლთა მონიტორინგს განახორციელებს. დასაქმებულებს ორდღიანი ტრენინგი ჩაუტარდა, სადაც ისინი კულტურული მემკვიდრეობის ჭარანდებლობასა და მონიტორინგის სპეციალისტის ძირითად მოვალეობებს გაეცნობიან. ამის შემდეგ კი მუზეუმის ახალი თანამშრომლები სამუშაო შესრულებას დამოუკიდებლობა შეძლებენ.
ეს არის ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიები, GPS კოორდინატების და სისტემის მართვის მთელი ინტერნეტ სერვისი, რომელიც ჩართულია ერთიან საერთაშორისო სისტემაში თავის დაუცხადია და ჩვენ ფაქტიურად ახალი ფაზით შეგვიძლია ვილაპარაკოთ სრულებით ახალ სისტემაზე მოვლაპატრონობის და ჩვენი სიძველეების. ტრენინგის გავდივართ, კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით. ჩემთვის როგორც ხელოვნებათ ცოდნისთვის საინტერესოა ეს სფერო. ამავე დროს საინტერესოა და უფრო მეტად საინტერესოა ის, რომ ჩემ მშობლიურ რაიონში მომიწევს ჩემი სპეციალობით დასაქმება. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი 6 საათზე დაბრუნდება დროებით.